mașină de craft soplu și cauțel de informația COVID-19 cauțele băstând de cauțirevit. Și în intensivă comunicația și au văzut un coleg eptan, un scoici, în care ne-am șasat cauțele viste MPU Pro, adreda aici COVID-19 a cartelului și informația, clinicuri informația, dar să vă vizia reptit managementul gamusile vas. Și mi-i stuis rom, sistema proactivul at mogulum să devină, scoada scoase scenarii, mi-i stuis rom, el stați aerul conda, am un din arechidan, ragauțele vis intensiv, vei cneu de sacartuelo și rom, am un din mimertul lovit, adecuatorul pasuri, ca guța gamusul lui stuis. Și nu luăm ei oro, ci un pirulic și cu ezrun, ci un personal susaptoie baze, și cu cneu saptogare mo, mi-i stuis rom, mat, tau iscriu, ezrun, paciente bisatui și cu cneu saptogare mo. Ușual cu un clinic epși, ca un micinet academic, ambulatorul în academic, mi-stui strovar muhtar, pot impici rebuli, da testire baze măsurile paciente, bi se agreva, se tot standardul rutinul leuze, ambulatorul mu martuie no baze, e si cu ertertiga moțova. Am stanove, ca am nișne luani oro, arvițodit. Crizisita trebuie strus, ramahem, periodic acțel de puta este crizisit și se va misat. Nișunelovanii oroprontiți în afazem copii, tanam și romle bistui, sa medicină personalistui, servici și chartului personalistui, romle sa ovel dreuri urtior toba uțeu da potențiur COVID impiții regul paciente, tan ma tu și egul cunea, Isus a putut obi somă bierti scris, mi-o ore scriu, za nișunelovanii o ma tu isro, da gurți mune binaro, arenaeri saptre, crizisi matarșie e hepotată, etet nișunelovanii gadați potile baromulți mi-o iubet. Criza situației bistanave este o rodesat, ce în cam o vățcă de troarță, ce în tanam și romeli, sam să curs ar dat oepta, de strula ce vine, ce ne pti ce în persoană, de să am nici nu lovani. Dacă cu tine bai, o am avut ros, cu ați nu bine repti, tros, cu ați cu industrie și cu ați cu criza si o da, ma tu ja hice urep ce ileba da e carcat ce mu sa vali. Scaro, sam să curi am istuit, ce în evexelis pondi gauzar de asiata silarit, rom, dacă finanțe bine, și în tânăr și romul de bici, scoate scoa să ce iroie bebi. Pirul eu șem trebuie bici, da pixire bici șem. Dec ma șem de crat, și în proactivul at vigavit, sa de monza de buli conda scoate scoa activă bebi, da uite că tramul de nimeni mi-ar tule bici activă, da orat ca opede am activă bici. Erti mi-ar tule bici are, dacă ușire ușualot, tânăr și romul tău mi-ar tule bici, da mi-ore ușualot, ჩვენი მომხმარებლების მიმართ. Პირველ რიგში დავიწყეთ სრულნად ჩვენ თანამშრომლებზე, მათთვის შეგვექნა უსაფრთხო გარემო, რომ არ მოხდარიყო კონტამინაცია, გავრცელება, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო ინდუსტრიის, იმიტომ რომ დასავლეთის ქვეყნებში საკმაოდ მაღალი იყო სამედიცინო პერსონალში COVID-ის გავრცელება, რომელიც თავისთავად შემდგომში საფრთხე შეუქმნიდა უშუალოდ მომხმარებლებს. Ყველაფერი გავაკეთეთ, წესების იმპლემენტაცია მოხდა, მოხდა ტრენინგები, გაიდლაინები, პროტოკოლები, უწყვეტ რეჟიმში 24/7-ზე ჩვენი კლინიკური გუნდი აწვდიდა სამედიცინო პერსონალს, თუ როგორ უნდა უზრუნველყოთ თავი, მოხდა უზრუნველყოფა პერსონალური დაცვის საშუალებებით, საკმაოდ რთული იყო, იმიტომ რომ პერიოდში საკმაოდ გაზრდილი იყო მთელ მსოფლიოში მოთხოვნა პირველად დაცვის საშუალებებზე და ვიწევდა ყველა არხით მოპოვება ამ დაცვის საშუალებებით და ეს უზრუნველყავით, რომ ჩვენი პერსონალი ყოფილიყო დაცული, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ გაიზარდა ფასები პირველად დაცვის საშუალებებზე. Შესაბამისად, უზრუნველყავით, რომ პერსონალი ყოფილიყო დაცულ გარემოში. მეორე, უზრუნველყავით ნაკადების გაყოფა, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალი იყო ჩვენთან ამბულატორული მიმართვა, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული პერიოდი მოხდა მობილობის დაგდება ქვეყანაში, იმისთვის, რომ გავრცელების სიჩქარე შემცირებულიყო. ევექს კლინიკები გამომდინარე იქიდან, რომ ერთი საათი არ შეუწყვეტია ფუნქციონირება, მომართვიანობა ჩვენს კლინიკებში და პოლიკლინიკებში იყო საკმაოდ მაღალი. Მოგმართავდა როგორც რუტინულ კვლევებზე ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტები, ასევე COVID-თან დაკავშირებული სერვისები და აქ მნიშვნელოვანი იყო, რომ ნაკადები გაგვემიჩნა, ტესტირებაზე მოსული მოსახლეობა გაგვემიჩნა ქრონიკული დაავადებების სამკურნალოდ მოსული პაციენტებისათვის. ამისათვის უზრუნველყავით ცალკე ჯიხურების განთავსება მისთვის, რომ კომფორტულად მოხვდარიყო ტესტირების პროცესი. Ჯამში, საბოლოო ჯამში, მთელი წლის განმავლობაში საკმაოდ ინტენსიური იყო მომართვიანობა. 500.000-ზე მეტ პაციენტს მოემსახურეთ, 2 მილიონზე მეტი სერვისი მივაწოდეთ მთელი წლის განმავლობაში. Კიდე ერთ-ერთი გამოწვევა იყო, რომ როდესაც ჰოსპიტალიზაცია ძალიან გაიზარდა და საწოლფონდი აღარ იყო საკმარისი, ჩვენ ვიყავით ამ სცენარისთვისაც, ჩვენს რეგიონში განთავსებულ ეგრეთ წოდებით
community clinics, cine s-a tăcut condian clinics, tăcut bitor sosda, s-a tăcut organ clinics pe gol regiunepsi, s-a ciro gătăm ati chartua ușualot spitalul servicii mi-a dat deva. Și asta v-am însăt, zan mople vadăși, lucrurile s-a ciro bătăt că data pixirta, când dați sistemi de an, bătii urat sami cu risca nu lupeși șuiti clinics, ora sormustă ati s-a tăcut mobilizare ba gawakete. Când întreb zgârcoi ulsa pe curze, iar dacă COVID mă cargă de guvern așa, dar tot cu epanașii intensivuri atunci de sau bariro, pirul a dicând dat și rolul ide ucrau un gamoi cu etos, ca izdar dos misiuni și nu lova, imitoro, și uțulelia pirul a dicând dat și rolul sa bolo jam și sicoșclis haris și așa tot cu at. Da sa bolo dicând dat și sistem și efectură ba, ca izome ba sicoșclis hangzeli obita haris. Te sari sa bolo jam și is misia romansat. Telesistema e msahureba, i se vrogo čueni kompanija. Še sa vam i sad, reformi shvada shvada etape, shvada shvada sa čirove bepi, karko ule etape za iho. Hel mi sad su doma vis problema, es ako movi pohra, hel mi sad su tom jari, pirola di džanda cva, ehla shvada tipi izgamo cove bija, roma sad su na upasu hosta, reforme bi šem degi sa pehure bi unamo ko se sari, hariski, hariski izgamo džove seba, da, ako pikro pro, ramodin mi mertule bevit, karko e ulic, ulile bevi, არის შესატანი, ამ მიმართულებით მუშაობენდით ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია ამ თემაზე და შესაძლოა COVID-ნა ცოტაოდენ შეაფერხა და გადადოვადებში მათი იმპლემენტაცია, ეს არის აუცილებლად ხარისხზე ორიენტირებული გადახდის სისტემა. ანუ დღეს მექანიზმი პირველ აჯანდაში და ფინანსების არის კაპიტაციური მეთოდი, როდესაც მიმულ ბენეფიციართან დაკავშირებით ხდება გარკვეული თანხის ანაზღაურება სახელმწიფოს მხრიდან. Da, მნიშვნელოვანია, რომ ხარისხი იყოს დახალისებული, ანუ ის პროვაიდერი სერვისის მიწოდებელი, რომელიც უფრო მაღალი ხარისხის სერვისს აწვდის, სიხშირე სერვისის მიწოდების უფრო მაღალი აქ, დისპანსერიზაცია, ამბულატორიული სერვისების მიწოდება უკეთესი აქ, ნაკლებად ხდება მერე ჰოსპიტალიზაცია ესე მართული პაციენტების, უფრო დახალისებული იყოს და ფინანსების მექანიზმი მიიღოს. Amau edro zanishnelovaniero jamura danaharjebi pirvel ajandatsvashi gaizardos dghevandeli monatsemebit saxemtsipos danaharjebidan tlian ajandatsvis sistemashi daakhlovebit 25% kharjavs pirvel ajandatsvashi manshin odesats hospitalori mimartulebit samjel meti danaharjia. Evexi კლინიკების სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით მთავარი ამოცანა ყოველთვის იყო საზოგადოებისთვის სამედიცინო სერვისებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა. Pandemiei sparglepsi, tshadia, am nimizan, ma kide uprodi di misia sheidzina, ჩვენი პირველი ნაბიჯები pandemiei პირველი etapze, იყო სრული მხარდაჭერის გამოცხადება საზოგადოებისთვის, რომლებსაც ჭირდებოდა ჩვენი ზრუნვა და გვერდში დგომა. Პირველ რიგში დავიწყეთ დიდი კორპორატიული აქტივობა, გულისხმობ იმ კომპანიებისთვის, რომლებიც იმ ეტაპისთვის ვერ გადავიდნენ დისტანციურ რეჟიმზე და ფუნქციონირება მათი იყო სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, რომ ქალაქი არ გაჩერებული იყო. Ჩვენ გამოუცხადეთ მხარდაჭერა და ადგილზე კომპანიებში მივდიოდით, ჩვენი გადამზადებული სამედიცინო გუნდით, ვამოწმებდით მათ ჯანმრთელობას. ევექს მობილი უზრუნველყოფდა ევექსი კლინიკების მობილური კლინიკა ამ პროცესს, ადგილზე მივდიოდით ევექს მობილით და სამედიცინო ჯგუფით და ვამოწმებდით მათ ჯანმრთელობას, უზრუნველყოფდით მათ სამედიცინო კუთხით ინფორმაციას, თუ როგორ უნდა დაეცვათ თავი ვირუსისგან და ვირუსის გავრცელებისგან. Დაახლოებით 50-მდე მსხვილი ორგანიზაცია მოიცავით ამ აქტივობით და 5000-მდე მომხმარებლის სკრინინგი მოვახდინეთ ადგილზე სამსახურებში, რაც იყო ძალიან მსხვილი მხარდაჭერა ევექს კლინიკების მხრიდან და მივიღეთ საკმაოდ დადებით და პოზიტიური გამოხმაურება ჩვენი კორპორატიული პარტნიორებისგან. Ასევე ძალიან მსხვილი აქტივობა დაიწყეთ სამედიცინო ბარათების კუთხით. Მოგეხსენებათ იმ პერიოდში, განსაკუთრებით პანდემიის პირველ ეტაპზე, ძალიან ბევრმა ადამიანმა დაკარგა სამსახური და მათ აღარ ჰქონდათ კერძო დაზღვევა და აღარ ჰქონდათ შეღავათები და ფასდაკლებები სამედიცინო სერვისებზე. ჩვენ შექმნით სპეციალურად ამ მიზნისთვის სამედიცინო ბარათები, რომლებიც
მოიცავდა 50%-ამდე და 60%-ამდე ფასდაკლებებს ამბულატორული კუთხით სრულ სერვისებზე, ეს არის ლაბორატორიული სერვისები, ეხოსკოპია, ინსტრუმენტალური კვლევები, სპეციალისტების კონსულტაცია და ამბალატის ფარგლებში დაახლოებით 50,000-ამდე მეტმა მომხმარებელმა მიიღო ეს შეღავათები, მათთვის სრულიად უფასო იყო ოჯახის ექიმის კონსულტაცია და გადიოდნენ ერთგვარ ჩეკ-აპს და სკრინინგს და იმზადებოდნენ პანდემიის კუთხით სხვადასხვა გართულებები, განსაკუთრებით ქრონიკებისთვის, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა. Ასევე ჩვენ ჩავერთეთ Liberty Bank-ის სოციალურ პროგრამაში, რომელიც გულისხმობს Liberty Bank-ის სოციალური ბარათის მფლობელებისთვის 1,200,000 მომხმარებელი გულისხმება 50%-ამდე ფასდაკლების პირობის გავრცელებას ამბულატორიულ 800-ამდე დასახელების სერვისზე. აღნიშნული პროექტი გავავრცელეთ საქართველოს მასშტაბით 33-ვე ჩვენი კლინიკებს გულისხმობ 33-ვე ამბულატორიულ მიმართულებაზე და სრულიად 1,200,000 ადამიანს ჰქონდა ამის. Მოგეხსენებათ, შეზღუდვების დაწესების დროს მოსახლეობის თითქმის დიდი ნაწილი ჩაკეტილი იყო სახლში და მათ სხვადასხვა სერვისებზე ხელი არ მიუწოდებოდათ. Ამ პერიოდისთვის განსაკუთრებით დიდი მოთხოვნა იყო ექიმის კონსულტაციაზე, იქნებოდა ეს ოჯახის ექიმი თუ სხვადასხვა სპეციალისტები. Ჩვენ ამისთვის სასწრაფო რეჟიმში შევქმნით დისტანციური სერვისები, გულისხმობ როგორც ვიდეო, ისე სატელეფონო კონსულტაციას ექიმებისას, ასევე შევქმნით და დაუნერგეთ სოციალურ ქსელში, Facebook-ზე ონლაინ კაბინეტები, რომლებიც იყო სრულად არის სრულად უფასო მომხმარებლებისთვის. Ნებისმიერ პირს შეეძლო მოეწერა ნებისმიერი ტიპის კითხვა ექიმისთვის და ჩვენი ექიმები იყვნენ ჩართული წამოვნებით ამ პროცესში და უზრუნველყოფდნენ დისტანციურად პასუხების და რეკომენდაციების გაცემას. Ჩვენ შევქმნით პედიატრიული ოჯახის ექიმის ცალკე პედიატრიული და გინეკოლოგიური კაბინეტები, რათა ყველაზე ისეთი სენსიტიურად მნიშვნელოვანი ნაწილისთვის, საზოგადოების ნაწილისთვის გამოგვეცხადებინა ეს მხარდაჭერა. Ეს პროცესი ახლაც გრძელდება და ჩვენი ექიმები სიამოვნებით არიან ამ სოციალურ პროექტში ჩართული და უწევენ უფასო კონსულტაციებს. Აღნიშნული პროექტები ყველა საერთო მიზანს ემსახურება, როგორც აღნიშნე, საზოგადოებისთვის სამედიცინო სერვისებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა და ჩვენ გჯერა, რომ ზრუნვის მისიით და ერთობლივი ძალისხმევით პანდემია დამარცხებადია.